Mihail Saakashvili dilidan advokatebma moinahules Rustavis me-12 penitenciuri daწესებულების დატოვების შემდეგ ინტერესების დამცველებმა განაცხადეს, რომ ისაუბრეს სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მიერ დაკისრებული სანქციები გაუქმდა. Მათ თითქმის მართლმსაჯულება ქვეყანაში პოლიტიზებულია. დღესვე Saakashvilitan უკრაინის კონსულიც იმყოფებოდა, თუმცა მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. Ყველა იურისტი შეთანხმდა, რომ Mihail Saakashvili personalul monatsemi uqanonod ikna gamshgavnebuli, mashi rodesats sakhmtsipo inspektori samsakhurma daadgina rom justitsiis amisrom da penitentsiurma samsakhurma daarghuies kanoni, mashin rodesats Mihail Saakashvilis uplebebis shezghudvis da shelakhvis taobaze svadasva institutsieba, svadasva arasamtavroba organizatsieba gamokhates ukapi opozitsia, kartulma sasamartlom tkva რომ ყველანაირი უკანონობის ჩადენის უფლება აქვს პენიტენციურ სამსახურს. ხელისუფლება მას აშკარად გააკეთა, ანუ რაღაც დროში კი არ გაიწელა სასამართლო პროცესი და თვეების მერე კი არ თქვა სასამართლომ, თუნდაც რაღაც რო ეს გადაწყვეტილება არ იყოს სწორი, ხო, ბრჭყალებში. Არამედ ძალიან მალევე ათქმევინა, უპრეცედენტოდ მოკლე ვადაში ათქმევინა, ფიზიკურად შეუძლებელი იყო აი ამ ვადაში საქმის განხილვა და არც ერთი სხვა საქმე არ იქნება დასრულებული ამ ვადაში ქართული მართლმსაჯულების ისტორიაში. Და მეორე ცხადია, ეს არის შინაარსი ამ გადაწყვეტილების, ხო, ყველა ვნახეთ, რომ ის ფაქტები, რაზეც დარღვევა იქნა დადგენილი, საზოგადოება მიხილა ვიდეო მტკიცებულებების სახით.